მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელ მხილველის ტარო ასეთ თემაზე, მოკლედ შანსებზე, დაკარგულ შანსებზე. Შემოვიდა შეკითხვა, კონკრეტულ პიროვნებას აინტერესებს ამ თემაზე ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ ვინაიდან ძალიან ისეთი ზოგადი შეკითხვა დამისვა, ამიტომ მეც ასეთნაირად ზოგად ვიდეოს ვწერ. Მოკლედ შანსებზე, დაკარგულ შანსებზე. Ადამიანმა შეიძლება დაკარგოს ადამიანი, შეიძლება დაკარგოს თვითონ შანსები, პერსპექტივები, რამე ნივთი დაკარგოს, ჯანმრთელობა დაკარგოს, ხო? დანაკარგი შეიძლება იყოს ბევრნაირი. Ხო, მოდით ნახოთ, აბა შევუდგეთ ახლა საქმეს, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა დანაკარგზე. Პირველი საკითხი დანაკარგთან დაკავშირებით. დაკარგული დაუშვათ შანსი პიროვნებასთან, ბედთან დაკავშირებით, აბა. Რამდენად იყო თქვენს ცხოვრებაში ეს შანსები? Ბედის, ასე ვთქვათ, თქვენი დაოჯახების და რამდენჯერ, ასე ვთქვათ, გაგიშვიათ ხელი. ხელიდან, უბრალოდ ხელიდან გაგიშვიათ. არ მიგიქცევიათ ყურადღება, საერთოდ გულგრილი ყოფილხართ ამ სიტუაციის მიმართ. მოკლედ, აბა შევხედოთ ერთი. Პირად საკითხებთან დაკავშირებით. პერსპექტივის გაშვება ხელიდან. Შანსების გაშვება ხელიდან პირად საკითხებთან დაკავშირებით. Ნახოთ. Сами картит. Ра информация იქნება თქვენთვის. Мართლაც აი ისეთი ინფორმაცია მოვიდა, თითქოს ახლა რეალურად ხდებოდეს პერსონალურად ტაროს გაშლა კონკრეტული პიროვნებისთვის. Шансия გაშვებული ხელიდან, რა თქმა უნდა, სიყვარულზე, ძალიან ისეთი გულგრილი მიდგომით. Სიყვარულის მიმართ გულგრილი მიდგომით, აი ეს პერსპექტივა გაშვებული, გინდათ გაჩვენოთ. Ნახეთ. აი. Ნახეთ. პერსპექტივა, რომელიც სამყაროდან მოდიოდა თქვენთვის, მაგრამ დაახვედრეთ რა. დაახვედრეთ აი ეს სიტუაცია. ეს არის შეიძლება თქვენი უსიყვარულობა, ან და უბრალოდ არ გაგიმართლათ ამ სიყვარულში. Მოკლედ მოხდა ისე, რომ თქვენ ვერ გაუფრთხილდით, თქვენ ვერ მოუფრთხილდით, თქვენ ვერ გამოიყენეთ ეს შანსი. Მოკლედ შანსი, რომელიც გაიმაზა. შანსი, რომელიც აი ესეთნაირად ჩაგიარათ თქვენ გვერდი აგიარათ და ვერ შეძლით მისი შენარჩუნება. Პირად საკითხებთან დაკავშირებით. Ნახეთ კიდევ რა ჩანს მესამე არკანი, თავშეკავება. ესეც იყო ალბათ, ესეც იყო, ეს მიზეზიც იყო თავშეკავება. Ай გადაჭარბებული თავშეკავება არის სწორედ ის ძირითადი მიზეზი, ხოლმე როცა პერსპექტივას უშვებს ხელიდან ადამიანი. Გადაჭარბებული თავშეკავება, გადაჭარბებული ფიქრი, აწონ-დაწონვა, ყველაფერზე ჩაგირკიტება, ის ასეა, ეს ასეა, ის ღარიბი, ამას ფული არ აქვს, ის უშნოა, იმას დიდი ცხვირი აქვს და ასე შემდეგ. მოკლედ რაღაც-რაღაცებზე გამოკიდება, ხო? Იმ დროს, როცა ჩვენ გვავიწყდება, რომ ჩვენც არ ვართ იდეალურები, რატო გვავიწყდება, ჩემო კარგებო, რატო? Амитом ძალიან კარგია, რომ შეიცნოთ საკუთარი თავი. Შეიცნოთ და იქ ჩამოწერეთ, ფურცელზე ჩამოწერეთ თქვენი პლუსი, თვისებები, კარგი თვისებები და მინუსი თვისებები, ანუ კარგი თვისებები და ნეგატიური თვისებები. შემდეგ ჩაიხედეთ სარკეში, შეათვალიერეთ თქვენი ფიზიონომია, ტანი, ყველაფერი, კანი, სურნელიც კი, სურნელი სხვას უნდა შეეკითხოთ ალბათ, როგორი სურნელი მაქვს, აი ასე შემდეგ. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფოთაშორის ფერომენებსაც. ფერომენები, ეს არის ბუნებრივი ნივთიერება, რომელიც ყველა ადამიანს აქვს. აი ეს ფერომენია ზუსტად, რომელიც იზიდავს საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენელს. იცოდით ეს? ხო. ასე არის ცხოველებში, ბუნებაში და ასე არის ადამიანებშიც. რა თქმა უნდა, რამდენადაც ჩვენც გვაქვს ჯირკვლები, ჩვენც გვაქვს ენდოკრინული სისტემა და აქედან გამოიყოფა სწორედ აი სურნელი, რითიც ვიზიდავთ ჩვენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენს. ფერომენებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ დაუშვათ ადამიანს ამ ფერომენების სურნელი არ უვარგა, ეს ოფლის სურნელი უკაცრავად, ოფლის სურნელი ან ცხიმის სურნელი, აი ტანიდან რაც გამოდის ეს ცხიმი,
tu aruvarga mașină, sunam unda gamovi enot ce moc argebo, rom es taparos es surneli, ho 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 ჯერ საკუთარი თავი გაიგეთ თქვენ როგორი ხართ და მე ისახენით რა ქვია მე მოახდინეთ სხვების განხილვა რომ ის ასეთია ეს ესეთია საკუთარ თავზე ვილაპარაკოთ პირველ რიგში ჩვენ ვინ ვართ რა წარმოადგენთ ჩვენი აზროვნება ჩვენი მენტალური მდგომარეობა ჩვენი გარეგნობა ჩვენი სული ჩვენი მიდგომა ჩვენი სიკეთეები ჩვენი ქველმოქმედება რისი გამკეთებლები ვართ რა სიკეთე მოგვაქვს ჩვენ ქვეყნისთვის ხალხისთვის სამყაროსთვის რა ვიცი თუნდაც იმიტომ რომ მოდით არ უნდა ვიყოთ პარაზიტები ხო ადამიანი რომ მოევლინება დედამიწას ის არ უნდა იყოს პარაზიტი ის უნდა ეცადოს რომ იყოს სიკეთე, უნდა იყოს სიყვარულის გამოვლინე, აი სიყვარულს უნდა ვასხივებდეთ, გესმით, სითბოს, სიყვარულს, ყურადღებას, ერთმანეთის მიმართ უნდა ვიყოთ მოსიყვარულეები, დამთმობები, მიმტევებლები და არ უნდა ვიყოთ აგრესორი, პარაზიტები, ეგოისტი, პარაზიტები, არ უნდა ვიყოთ, არ უნდა ვიქცეთ ჩვენ პლანეტის, ასე ვთქვათ, ფურუნკულად. ხო გესმით, არ უნდა ვიქცეთ. Როცა ადამიანი სიკეთის მკეთებელია, ის უკვე აღარ არის, აღარ ითქმის მასე, რომ ფურუნკულია. Ის არის სიკეთის მკეთებელი. Მას უყვარს ცხოველები, მას უყვარს ბუნება, მას უყვარს ადამიანი მოყვასი ყველა. Ეს ადამიანი უკვე აღარ არის ზედმეტი პლანეტისთვის. Ეს ადამიანი არის ღირსეული, ასე ვთქვათ, მაცხოვრებელი პლანეტისთვის. Ხო გესმით? Აი, ასეთები უნდა ვიყოთ ჩვენ ყველანი. Მოკლედ, ეს რაც შეეხება პირად საკითხებს. Არ გაგიმართლად პირად საკითხებში, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ეგოისტი ხართ. Თქვენ გეგონათ რომ თქვენ უკეთესი იყავით, მაგრამ გამოვიდა რა? გამოვიდა ის რომ თქვენ შანსი გაუშვით ხელიდან. Მოკლედ ასეთნაირად, ჩვენ ასევ კარგავთ ძვირფას წლებს, ძვირფას თვეებს, ძვირფას კვირებს და ამ რჩევარჩევაში, ადამიანების და ბედის რჩევარჩევაში გადის ცხოვრება. Șansis gașeba finanțeptan da gașirebit, nahotaba, finanțeptan da gașirebit, mi-aș fi ajamt arus gat mogeba. Finanțeptan da gașirebit, ajamt arus gat mogeba. Rașansi gagișuiat da ușat finanțeptan da gașirebit, nahot, sucota hnisin, randin mehnisin, nahot, rai oes, rai oes șansi. Ეს შანსი იყო ძალიან მაგარი რამე. Ეს შანსი იყო თქვენი ფორტუნა. Თქვენი ფორტუნა და ეს ნახეთ, შეხედეთ აბა. ბედის ბორბალი რომელმაც მოგიტანათ შანსი. Მაგრამ ამ პერსპექტივა გვერდი აგიერათ, რატომ ვერ შეამჩნიეთ. Anda შეიძლება ვერ გარისკეთ შესულამ სიტუაციაში ნახეთ ჩანს კვერთხების მეფე თქვენ რომ შესულიყავით ამ სიტუაციაში იქნებოდეთ გამართული წილში როგორც მეფე ისე აი ეს მეფე არის რომელიც პედესტალზე ასული წარმატებული ძალიან ისეთი წარმატებისკენ გადადგმული ნაბიჯი ნახეთ თქვენთან ერთად რამდენი ადამიანი გაიხარებდა კიდევ ნუ აი ესე გაშვებული გაქვთ შანსი ხელიდან ფორტუნა იყო თქვენი და თქვენ გაუშვით ხელიდან ეს ფორტუნა. Ვნახოთ აბა ვნახოთ ეხლა როგორ იქნებოდით თქვენ ამ აი ეს შანსი რომ გამოგეყენებინათ ვნახოთ ეხლა როგორ იქნებოდით. Ეხლა როგორ იქნებოდით თქვენ ოცნებობდით ამ შანსზე ნახეთ ოცნებობდით არა უგაცრავად ეხლა ოცნებობთ უფრო სწორად ეხლა ოცნებობთ აი ეს არის ფიქრი. Ფიქრი არის აი ამ გაშვებულ შანსზე. Ფიქრი, მაგრამ რას უშველით ამ ფიქრით? Არც არაფერს. Ეხლა აი ესე ხართ, ნიადაგ გამოცლილი და ფიქრებში და ოცნებებში. Მაგრამ სანამ ოცნებებს მიაღწევთ, არის კი რაღაცა ოცნების მიღწევა, მაგრამ მანამდე ნიადაგი მოიმზადეთ, ნიადაგი გაიმყარეთ.
სხვა რამეს მიაქციეთ ყურადღება გესმით, ან ცოდნა იმაღლეთ ამ პროფესიონალიზმი, ან ნუ რაღაცა კარიერულად ცოტა პროფესიონალურად გაიზარდეთ, ხო? გაიზარდეთ და აი მერე მიაღწევთ აი ამ რაღაცა კარიერულ რაღაცა წარმატებას. ისე ვერა, რაღაცა ცოდნა ხო უნდა ქონდეს ადამიანს, რაღაცა გამოცდილება ცოდნა, რაც თქვენ ეხლა ამ ეტაპზე არ გაგაჩნიათ. Თქვენ რომ ქონოდათ აი ეს ცოდნა და გამოცდილება, ამ შანსს ხელიდან არ გაუშვებდით, მაგრამ ნახეთ რა ხდება. Თქვენ რომ შესულიყავით ამ გამოცდილებით, აი ამ შანსში, შანსი პერსპექტივა რომ მიიღოთ თქვენ ამ გამოცდილებით, მაშინ არც არაფერი არ გამოვიდოდა. Ამიტომ, ესე იგი, თქვენ უნდა ქონოდათ აი შანსი ჯერ, ანუ კარიერული რაღაცა ცოდნა, რაღაცა ბაზა და შემდეგ იქნებოდა შედეგი. თქვენ რომ ამ გაუნათლებელი თუ გამოუცდელი გამოცდილებით რომ შესულიყავით აი ამ საქმიანობაში, შეიძლება კრახით დასრულებულიყო და თქვენი მარცხით დასრულებულიყო აი ეს პერსპექტივა. ამიტომ ხო ხედავთ, ნახეთ სამყარო როგორ გიფრთხილდებათ თქვენ. Სამყარომ აგაცდინათ, გვერდი აგიარათ ამ პერსპექტივამ. ვერც შეამჩნიეთ, ვერც და ვერც გაბედეთ ამ პერსპექტივაში შესვლა. მესამე ვნახოთ დაკარგული, რა შეიძლება იყოს კიდევ დაკარგული. დაკარგული შანსი. დაკარგული ნივთი, აბა ვნახოთ პერსპექტივა. დაკარგული ნივთი. კი ბატონო, აი ამოვიდა კიდევაც ხუთიანის კვერთხები, დაკარგული ნივთი. პიროვნებამ წაიღო ეს ნივთი თქვენგან, ან სიტუაციას შეეწირა ეს ნივთი. ან სიტუაციას, ან პიროვნებამ. Მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ სიტუაცია. აქ ჩახარ თქვენ დაჩაგრულივით არა, უფრო დაზარალებული ჩანხართ. მაგრამ ნელ-ნელად გებით ფეხზე. ეს არის უკვე წარსული. ხო, არ გინდათ ამაზე ბევრი ფიქრი, რაც იკარგება, ნუ იმას აღარ უნდა გამოყვეთ კუთში. ის მოხდა და მორჩა წავიდა. შემდეგ დაგარგული ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ. დაგარგული ჯანმრთელობა, მისი აღდგენა, პერსპექტივა. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, დაგარგული ჯანმრთელობის თემა. ნახოთ. დაგარგული ჯანმრთელობის თემა. აქ ამოვიდა თასები. Ну, მკურნალობა არის საჭირო მთავარანგელოზის ფრთეთქვეშ იმყოფებით, როგორც დამცველი, ისე ყავთ მთავარანგელოზით შემოკარგო. რაღაც ისეთი მკურნალობა დაგჭირდებათ და სხვა არაფერი. ზოგადად ეს კარგი არკანია, თქვენი მფარველობა ჩანს სამყაროდან. ისე რომ შიშის საფუძველი არ გაქვთ. თქვენთან არის სამყარო, თქვენს გვერდით არის სამყარო. აი ესე. Окрет, а ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და გავშალეთ ტარო შანსებზე. შანსებზე და დანაკარგზე. რაზედაც ну თქვენი რეაქცია, თქვენი ფიქრები, რა შანსები გაგიშვიათ ცხოვრებაში ხელიდან. პირად საკითხებში ფინანსურა, ჯანმრთელობა, ნივთი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. შეაფასეთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოთ, რომ მქონდეს ხალისი, მქონდეს შემართება, რომ ყოველ დღე აი ასეთნაირად გაგიშალოთ დარო სხვადასხვა თემებზე და თქვენს გახალისებით და მეც მიხარია თქვენ რო გიხარიათ. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 5999773343. ვიმეორებ 5999773343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.